Zatul cauți găsuri cauți de mii, tuțun mii mego magazii n-au de hunatul eu va calibs razm au de magra magar de acțiile. Samartliani, ყველაზე გამჭვირვალე არჩევნები, ახალი ეტაპი საქართველოს დემოკრატიის განვითარებისა. თქვენ ხალხი და არა პოლიტიკოსები ძალიან გაბრაზებულები ხართ. დარჩით ესეთი გაბრაზებულები. Კუტი ამოვატრიალეთ ხალხო. Davitoanot biuletine bine, ari, vergavige, ra! Nu-i ca să apatie, bra! Ai în hers mi s-au tu apatie, ra! Ჯერ თავს მედიას დაესხნენ და ასე საკუთარი ძალის დემონსტრირებას ცადეს. Უბნებთან მობილიზებულმა პოლიციამ კი თითქმის არც ერთი მათგანი არც დააკავა და არც დააჯარიმა. Ოქმი დაუწერეთ ეხლავე! Რატო იგივებია ხა? Ოქმი დაუწერეთ ეხლავე როგეული! Თავშევები უნდა დაკავდნენ, პასუხი უნდა მოეთხოვოს ის რომლებიც ითხოვენ ქვეყნის გადატრიალებას და დამხობას. Ჩვენს გამარჯობა
ვაზო. Ну, пицца. Ушинцин. Зогиერთი ჩვენი ხელმძღვანელები. Реа. Батоли Миша. Реа. Зураби. Aici e ce-o tauta! Microfonul ghicit, asta mete cu araperi, da, el o dus. Veni milioanele de finanțe, nu le caterin de dublă, zic că e ramon de meșe. Max la gadau, cade tu. Max la gadau, cade tu, nu ne caterin, nu milioane. Ala sunt cu încerte, ti dăm, sam ni hat, sam ni, aba mi dit. Aba mi dit, sam ni, aba mi dit. Sam ni, aba tu ne spune la paracet, jobie. Ați dat un hit, Saddam Husseini, vedea batonul Eduardman, de aceea și eu politicul blogului spiritual, gamar jobă, realuri. Ехла онда მივხედოთ ერაყის პოსტკონფლიქტურ რეაბილიტაციას. ჩემი ხალხისათვის არალოს მიღალატია და ეხლაც ვაცხადებ რომ ალბათ ჯობია პრეზიდენტი გადადგეს. Qualaferi es damtardes, damtardes duvianat da sisxli ar daivaro, sxerpli ar igos. Minda mimarto chems khalks. Minda mimarto im pasusgoblobidan gamomdinare, romelits magistria tkens sinashi. Dgevandel makhelisuflebam ver muakherkha samartlianobis agdgena. Chven dgavard gansatselis sinashi da es gansatseli chven daushvit. Rotsa khelisufleba shordeba khalks. Is cardavs khalkhis dobas. Ასაც ორჯერ ველაპარაკე გუშინ. გუშინ, გუშინ წინ. და ყოველთვის იმასაც კი ამბობდა რომ თუ ხალხი არ ყოფნით, მე მოიყვან ხალხი. მე ნუ ბოლოს თქვა ისიც რომ ხალხი შემიძლია ჯარი ჩამოიყვანო. მე არ ურჩია და თვითონაც მე თქვა რომ ალბათ არ ვარგეს. Prezidenti unde darces ქვეყანაში ჩვენ ნოქონდეს ჩვენი ღირსებისგანაც და ქვეყნის ღირსებისაც ეკითხია რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი დაედგომებოდეს თავის ქვეყანაში ქონდეს სრულად გარანტირებული უსაფრთხოება ქონდეს სრულად გარანტირებული საყოფაცხოვრო პირობები მისი ოჯახი იყოს დაცული ეს არის ჩვენი უმნიშვნელოვანესი ამოცანა მე მიმაჩნია რომ პრეზიდენტმა გადადგა ძალიან ვაჟკაცური ნაბიჯი მან თავიდან აიცილა სისხლის ყურა ქვეყანაში ავტომანქანა მოდის და შემდეგ პოლიციის ორ თანამშრომელს გაღიმებული არის სააკაშვილი შეყავს ის აჯელ აღსრულების დაწესებულებაში ხელზე აქვს ხელბორჩივი